გუშინდელი გამოსვლა პრაიმ ტაიმში ვინმე კაციტაძე მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენი პოლიტიკური პარტიის მოძრაობა სამართლიანი საქართველოს წევრების მხრიდან არასოდეს არ ყოფილა შეურაცხყოფელი გამოსვლები, თუ ჩვენ პარტიაშიდაც კი ჩვენ კარგად იცით ყველა როგორ მოვდივართ, საიდან ვართ, როგორ ვართ და რა დღეში ვიყავით და რა დღეშიც ვართ ახლა თელი პროცესები რაც გვაქვს ჩვენ ყოფილი ლიდერის მიმართ, მის მიმართაც კი არ გავიკეთებია შეურაცხყოფელი, შეიძლება ასე თქვას გამოთქმები. კაციტაძემ, ვინმე კაციტაძემ გუშინ ბრძანა პირდაპირ რომ მე დროს არ დავკარგავ, ჯერ ჯავახიძე ახსენა, ჩვენი ლიდერზეა საუბარი, ჯავახაძე ახსენა, ჯავახიძეზეა საუბარი და ჯავახაძე, თვითონ თვრალი დადის ხოლმე მაგ ეტყობა სუფრიდან წამოაგდეს არიქა ჩქარე გვიშველე რომ უნდა გამოხვიდეთ, ეს ლიდერი დაურეკავდა მათი ლიდერი, რომელიც თავს ძალიან გვაწონებს თავისი პოლიტიკური წარსულით და იმიტომ ეჩქარებოდა და დრო არ დაეკარგვა რომ ისევე სუფრას უნდა მიმჯდარიყო მაგის სხვა არისთვის არის ახლა გაჩენილი ამ ქვეყანაზე კარგად იცით ვინ არის კაციტაძე. ახლა რაც შეეხება საერთოდ იმ გაღიზიანებას, რასაც ჩვენი პარტიის მხრიდან მოყვა როგორც რესპუბლიკელების, ასევე ახალი მემარჯვენეების, ყველამ კარგად იცით, შეგიძლიათ ნახოთ ის წინა სიუჟეტები, ელემენტარულად დიპლომატიურ, პოლიტიკურ, შეიძლება ასე ითქვას, საუბარზე ქონდა საუბარი. ჩვენი რჩევები, ჩვენი შეხედულებები, ამაზე იყო საუბარი, ჩვენი ლიდერის მხრიდან, ჩვენი გამგეობის წევრების მხრიდან, რომელიც აქ გახლავართ ასევე შეიძლება ასე ითქვას ნებისმიერი წევრების მხრიდან, რომელიც ჩვენ პარტიაში არიან, ყველანაირად ვცდილობდით, რომ ელემენტარულად გაგვეკეთებია ეს გასაკეთებელი საქმე, რაც დღესდღეობით ხალხს აწუხებს. ეს გაღიზიანება ასევე გამოიწვია არა იმან მარტო რომ შეიძლება ასე ითქვას რვიანი იარსებებს თუ არ იარსებებს გამოიწვია იმან რომ გამყრელი ძეებისნაირი პარტია, რესპუბლიკელებისნაირი პარტია ყველანაირად ცდილობენ რომ ჩაებღაუჭონ იმ მანდატებს, რომელი მანდატებით შეიძლება ასე ითქვას მათ უკვე ხელიდან ეცლებოდათ. მათი ეს შეიძლება ასე ითქვას გუშინდელი და თუნდაც წინადღის რბოლა ნიშნავს იმ ვირთხების სირვილს, რომელსაც როცა გემი იზირება და ერთი სული აქ არის, იმ გემს არ ჩავყენ, მაგრამ იფიქრეს რომ მთავრობაშიდაც ახლა როცა ხშირად დარბიან და გუშინდელი მოყოლებული ააწყრიალეს თელი არხები პირველი არხიდან დაწყებული და რუსთავი და იმედი დამთავრებული, რომ არიქა გვიშველეთ. რვიანი არ ჩაგვეძიროს, თუ მე რა გავქვნათ საწავიდეთ, ვით ჩავეხუტოთ, როგორ მოხდება ჩვენი მე პარლამენტში მოხვედრა, ამის გამო ერთი სული ჰქონდათ, გამოიყვანეს კაციტაძე, რომელსაც ყველანაირად ნამუსი და სინდისი აქვს აღებული ხელ და მას ყველანაირად შეუძლია თავისთავად მაღლა აწიოს თვით ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერი, რომელზედაც თქვა, აი, მე ვიცი მეშინია, მე ვინ არის, რა არის და მე მინდა ერთი სანამ უშუალოდ რვიანზე ვიტყოდი ერთ რამეს, მათ პირდაპირ ახსენდა, აი, ვინ არის სერგო ჯავახაძეო, რომელიც შეიძლება ასე ითქვას იმ რვიანში ყველანაირად არის ჩართული მისი პარტია. არაფერი ისეთი არ უთქვია ჩვენ ლიდერს და ჩვენ მოძრაობა სამართლიანი საქართველოს იმ გამგეობის წევრებს უთხრეს ასეთი რამ შეთავაზეს. და უთხრეს რომ იქ ორი წევრი რო ყავს ყველა პარტიის წარმომადგენლებს, ხო თითო წევრი გამოვიყვანოთ და ისეთი წარმომადგენლები, რომლებიც აი პარტიაში არ არიან, შეიძლება არიან მიღებული პიროვნებები ხალხის მიერ, თითო კანდიდატად შევიყვანოთ და გავიგოთ რა ხდება, გამჭვირვალეობა იყოს ამ პარტიაშიო. არა იმის მაგერად რომ მოსულიყვნენ, ან ესაუბრათ რომ აი როგორ იქნება ანაჯო იქნება ვწდები, ხო მოდი და მითხარე, ხო პირდაპირ გამოვიდნენ და შეურაცხყოფელი ფრაზებით შეიძლება ასე ითქვას დაიწყეს. ჭყალების ახლა შეურაცხყოფელი ვის რა უნდა დააკლონ მაგათმა სხვა ხო მაგათი პოლიტიკა მაგ არის სხვა არაფერი. და ელემენტარულად მინდა უთხრა რომ ეს ის სერგო ჯავახიძეა, აი როცა შაშა საკრებულოს არჩევნები რო იყო, აი თქვენი ლიდერი რო ხავდათ, აი წარმოდგენილი შეიძლება ასე ითქვას ალასანი, რომელსაც მის ქვეშ სამი თვე ცდილობდით, როდი ჩამოვიდოდა და ერთი ლოცულობდით იმაზე, რომ თქვენ ხო ცალკე პოლიტიკური თქვათ პარტიის გამოსვლა არასოდეს არ შეგიძლიათ და 2%-იანი რეიტინგიც არა გაქვთ და ამერიკაში დარბოდით იმის გამო, რომ რესპუბლიკელებთან და სხვა პარტიებთან ერთად ალასანიასო ჩახუტებოდით და ლიდერობა დაუთმეთ, მოდი შენი ჭირემი არიქა, რა გვეშველებაო და არა ჩემი პარტია კი არ შეთავაზეთ, ყველაფერი შეთავაზეთ. რო ეთქვა ალასანია შეიძლება სხვა რაღაცებსაც შეთავაზებდით, კიდე ეს 100-ია ზუსტად ისე იყავით, აი ოფლი გასყავდათ. და როცა შეკარით ეს ეგეთ წოდებული შეიძლება ასე ითქვას ბლოკი, ის სერგო ჯავახიძე იყო მე-12 ოლქში სამგორში, არა მარტო კანდიდატს მოუგო, არამედ მოუგო თვით თქვენ ლიდერსაც, როცა ზვიაძის გურს სამგორის მე-12 ოლქში გაამარჯვებია. ეს ის სერგო ჯავახიძეა და თუნდაც ის მისი პარტია მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის, რომელმა პარტიამაც ვიღაცა კი არ შეიძლება ასე ითქვას წაართვა და ვიღაცა კი წაართვა რა მივიდა და იარა
იარაღი დაადო, ხო, სერგო ჯავახიძემ. მთელი პროცედურები ჩატარდა მაგაზე. მთელი ოქმები და ეს არსებობდა ეს ყველაფერი. გასუსული რო იყავით თუძუც გოჭებივით. და არიქა ნუღაიდელი ადრე ვიზახოდით, რომ არიქა ნუღაიდელი არ გვინდა. არიქა ახლა უფასო ადვოკატებად გამოხვედით, ხო? მაგის გამო კი არა ხართ. ჩვენ როცა ბრძანეთ რომ შეგეშინათ ერთი რამის გეშინიათ. ისაც ჩვენ პარტიაში ხდება, ის კი არ არის. თქვენ რო ლაპარაკობთ, გუში გამოხვედით, აი რუიალმა ბრენდი შექმნო. ბრენდი კი არ შექმნით. ჩვენ შევქმნით ის ბრენდი. პირველი შეიძლება ასე ითქვას პოლიტიკურ სიტუაციაში საქართველოში, როცა ჩვენ პირადად აი ლიდერომანია დავამხეთ. ჩვენთან შეიძლება ასე ითქვას გამგეობა მართავს. ყველაფერი გამჭირვალეა. მობრძანდით და ნახავთ ერთი რა ხდება. როგორ უნდა იყოს პარტიაში ერთმანეთთან ურთიერთობები, როგორ უნდა იყოს გამჭირვალე ის ფინანსები, როგორ უნდა იყოს ურთიერთკავშირები. აი დაგანახავთ ერთი ვინა ვარ ჩვენ და როგორ ვარ ჩვენ ვიბრძვით რამოდენიმე თვე რომ ის ეგრეთ წოდებული შეიძლება ასე ითქვას თანხები, რომელსაც ასე ვარქვით ის სამუშაო თანხები იყო, რომელსაც გლეხებს და შეიძლება იმ მომუშავე ხალხს უნდა მიეღო, რომელსაც ნოღაიდელი შევიდა, ჩვენ თავზე ავიღეთ. ეს ამხელა ვაჟკაცობაა, ჯერ ის ვაჟკაცობა უნდა დაუფასოს, შეგოცაც და ყველა იმ პარტიის წევრებს, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. პლუს ამას 1000 სიტუაციებში ღებულობთ მონაწილეობას, არ დაგვიტოვებია არც ერთი მიტინგი, არც ერთი გამოსვლა, არც ერთი გაჭირვებული, ჩვენ რაც შეგვიძლია. და ამის შემდეგ იძახეთ, რომ აი ნოღაიდელის ნარჩენები არიანო. ნარჩენები თქვენსკენ მოიკითხეთ. ის დიდი მტერი საქართველოს ის პოლიტიკური პარტია და პოლიტიკური ბლოკი მოქალაქეთა კავშირი რო იყო იმაზე დიდი მტერი და დამამცევარი საქართველოს არ ყოლია. თქვენ ახართ მოქალაქეთა კავშირის ნარჩენები. მოქალაქეთა კავშირი დღესდღეობით არსებობს. კი არ დაიშალა, გაიშალა და უბრალოდ თქვენ ახართ ერთადერთი ახალი მემარჯვენეები, რომლებიც ერთი გამყრელიძე ბრძანდებოდა, ერთი დიდი ამაღდგარი შეიძლება ასე ითქვას, მოქალაქეთა კავშირის სულის ჩამხუტებელი და ხერხემალი. შემდეგ როცა პრემიერ-მინისტრად არ დანიშნეს, გამოვიდა და თარგამაძის ხელშეწყობით, აი კახა თარგამაძე რო იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, მისი დაფინანსებით ჩამოაყალიბა ის ეგრეთ წოდებული ბლოკი 1000 ხალხი ყავდა და ეხლა ყველა გაექცა, არც მაგაცობა იცის მაგან გრეჯი ხათან დაწყებული, არც არა მაგათვის მაგაცობა არის ფული, ბიზნესის ფარველობა და ყველაფერზე მიზიან. მაგენ იყვნენ გააправეს მიშას შეიძლება ასე ითქვას მოსვლა და დაწყებული შეიძლება ნებისმიერ სიტუაციაში ყველაფერში იქ მიდიან, სადაც შეიძლება ასე ითქვას რაღაცა აქვს დარჩენილი. ეხლა გამობრძანდებიან და ამბობენ რომ აი თურმე რუიანი ჩვენ შევქმნით და ხალხი რომ მივა რუიანი რო არ დახვდեցო, რა გვეშველებაო? არიქა ხალხო ხვალიდან ეხლა ხალხს უნდა ვეხვეწოთ, გამოდი თქვენი ჭირიმე ფონდი უნდა შევქმნათ რომ რუიანს ეგეთ წოდებული ოფშეკი უნდა გაუკეთოთ რომ რუიანი არ დაგვეშალოს ხალხო სანთლები დავამოწოთ ვილოცოთ არიქა ეს რა ხალხის დაკვეთით არის ყველაფერი და წუთი არ დაკარგოს იმან კაციდაძემ არიქა ერთი წამი 9 თვე იყავით და თუნდაც 20 წელი ხართ პარტიაში აღარ მოგწინდათ ერთ და იგივე ორბედაზე ტრიალი ერთი და იგივე ხალხი თხოვდება ამ ქვეყანაზე ერთ და იგივე ხალხი ხართ პოლიტიკაში და დაბზრიალობთ აკეთიკით არ ჩვენია ახლა რო იძახიან სოფელ უნდა ვიაროთო და ყველაფერი გავაკეთო და სოფელ კი ვერ ივლიან ერთი წუთიდან ვერ გამოყოფენ იმ ფირმა მანქანებიდან რო დადიან და არ ახსოთ ხალხი რა ჭირს და რა ურხინ დარბოდნენ მაგენი რამოდენიმე წლის წინ და დადიოდნენ ვითომ აი ამორჩევლებს ხდებითო და წვადების შეწყვისა და წვადების ჭამის მეც არაფერს არ აკეთებდნენ და მე მინდა ასევე გაუხსენო ეგეთ წოდებული ალდაგი რო ჩამოაყალიბა და სადაც ფულების ხვეთის მეც არაფერს არ აკეთებდნენ რომ ფულებს ხვეთავდნენ და აპრავებდნენ ეგეთ წოდებული შეიძლება ასე ითქვას დაზღვევებს უაკეთებდნენ და ამის გამო მთელი ხალხის ფული ამოკაჩეს შემდეგ როდესაც უკვე სიტუაცია მოითხოვა ყველა მთავრობის დონეზე იყვნენ გამზადებულები ვინ როგორ ჩაეხუტებოდა და რას მოთხოვდნენ ამ მთავრობას და იმას ეხლაც კიდე როგორც წავიდა სიტუაცია იმაზე რომ ბიზნესებს არ შეეხონო რომელი შეეხო გამოსულა საერთოდ აი გამყრელიძე ან მისი პარტიის რომელიმე წევრი და უთქვიათ რომ აი ჩემ ბიზნეს იმას შეეხენ რამე ხო არ ეხებიან იმიტომ რომ კარგად აქვს მოგვარებული საქმე ასევე კრიმინალური სიტუაცია ცალკე მოიკითხონ კიდე როგორ არიან შენი ჭირიმე შეგენაცვალოს უძახიან ერთმანეთს ესეც გასათვალისწინებელია და რაც შეეხება თავარ თემას შეიძლება ასე ითქვას არ შემიძლია რომ ისეთი რამე არ დავზინო რაღაცა ასეთი სიტუაცია და მე ახლა ემოციურ ფონზე შემიძლია ეს უნდა ითქვას მაგრამ ემოციური ფონი მანამდე იქნება სანამ ესენი იქნებიან აი რუიანები სანამ იქნებიან და სანამ ეგრეთ წოდებული ლიდერები იქნებიან ემოციური ფონი ხალხში არის ხალხში ნახეთ თქვენ აბა ერთი გაბდანდით და ხალხში იკითხეთ რუიანი რა აზრს ხართ აი ნახეთ ემოციური ფონი გავიდნენ ხალხში თუ ვაჟკაცები არიან მარტო სიტყვით და საქმით არა ასევე მე მინდა შევეხო შეიძლება ასე ითქვას აი ძველი და ახალი პარტიები აი გუშინდელი პარტიაო გუშინწინდელი პარტიაო და აი ასეთ იმაზე საუბრობენ ჩვენ უფალმა მოგცა ამის მაგალითი რომ იუდაც იყო იმ 12 მოწაფეში სადაც შეიძლება ასე ითქვას მთელი რამოდენიმე ხნის განმავლობაში უფალმა კი აზიარა კიდევაც მაგრამ ის იუდა ბოლომდე რჩება იმას არ აქვს ზღვარი ასაკი შეიძლება ასე ითქვას დრო და სიტუაცია შენ ხალხის საქმეს როცა აკეთებ და ხალხის საქმეში როცა ხარ ჩადებული გულთასულით და ისედაც ჩვენ ერთი წელია არ ვართ პოლიტიკაში აქ პარტიაზე არ არის ლაპარაკი ჩვენ რამოდენიმე წელიწადია პოლიტიკაში ვართ რამოდენიმე წელიწადია ხალხთან ვართ ჩვენ და ყველანაირ სიტუაციებში გვაქვს მიღებული მონაწილეობა და ყველაფერი და ემოციური ფონი კი არა ისეთი სიტუაციებია ემოციური კი არ უნდა იყოს ყველაფერზე უნდა წავიდე რომ ხალხის ნება
ნება და ხალხის ის გამოხატო. აი ეს არის ეს მომოძრავეს მე თორე მე ნასვამი კი არა ვარ ეხლა აქ ზოგიერთი ვით გუში რო იყვნენ ერთ არ დაუსვია შეკითხვა საიდან მოდიხარო ისეთ დღეში იყო კაცი აი ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება კაციტაძეს კი არ მოდანაშაულე მაგრამ კაციტაძე არის კუდარზე ბუკეტი აი ასეთი სიტუაცია იყო დიახ ზუსტად ის ყველანაირად ცდილობდა რომ აი ეგ ეწოდებულად ბოდიში გაეправებია ეს სიტუაცია ხო ეხლა ახალი მეთოდი კიდე ბატონო ჩვენთან მიმართებაში იმაში ვადანაშაულეთ კაციტაძეს კი არ ვადანაშაულეთ მარტო სიტუაცია კაციტაძე ასრულებს თავის პარტიის დაკვეთას ეს არის ყოველთვის შეიძლება ასე ითქვას მარტო კაციტაძე კი არ ვესაუბრება ჩვენ გესაუბრება მისი პარტია გამყრელიძე თავისი პარტიიდან მთელი ბლოკი იმიტომ რომ ყელში ძვლად აქვს გაჭხირილი ჩვენი პარტიის პოზიციები და ჩვენი პარტიის სიტუაციები შეიძლება ასე ითქვას რომ სიმართლეს ვუმობთ და ვითხოვთ იმას რაც საჭიროა და რაც უნდა მოვითხოვოთ ამაშია საუბარი და თუ საუბარი უნდა და ნორმალური ტონი უნდა ჩვენ თვეების განმავლობაში ნორმალურად ვესაუბრებოდით მივმართეთ ისეთი რა უთხარით ხო გამოვიდნენ და პირდაპირ შეურაცხყოფაზე გადავიდნენ და ჩვენი მაღალი ტონი გიყვით პირდაპირ ადამიანმა ესე იგი ვითომ ვინ არისო მეო არ ვთვლიო მაგასო ვინ არის თვითონ ერთ კაციტაძე მივყავს ერთი არიკა სიცივეში აი ჩაათფუნეთ კარგად რამე გრილი რაღაცა მიუტანეთ ხომ ან დილაძე როცა პახმელაძე იქნა ბორჯომი მიუტანეთ არიკა არ დაგვეკარქოს ეხლა აი ამაგდარი თელი ქვეყნისა კაციტაძეები და მაგათი ხალხი რომელმაც 10 ჯერ მოატყეს და 10 ჯერ გადააგდეს ხალხი და 1000 სისულელებზე რომ გამოდიოდნენ ან რა პარტია ყავს ისეთი მე სამგორის ოლქში გავხდით წლების განმავლობაში ვიყავი ერთ-ერთი პარტიის შეიძლება ასე თქვა წარმომადგენელი საოლქოში სადაც ერთი საჩივარი არ შემოსულა მაგის პარტიის წევრებიდან ერთი ისე იყვნენ ხოლმე გასუსულები ასე გეგონებოდათ ნაციონალებსა და იმას ვერ გაარჩევდით ვერანაირად აი ესაა მაგათი პარტია და ეს არის მაგათი დაკვეთა ეხლა გამოდის და ვითომ ვინ არის ლიდერი და მისი ლიდერი იყო ზუსტად გიგა ბოკერიაძე ჩემო გიგა ასე ელაპარაკება და კუბლაშვილთან რო აქ თავი-თავზე მიდებული და მარტო ტელევიზიას რო დაინახავენ და აი მაშინ მიიღებენ შეჭმუხულ სახეს ეთყობა მოკლე იმას იწმებენ ფეხსაცმელს სუსტი სახე გამომოწყლება მიიღო რომ არიქა ხალხზე დარდომენ და ხალხზე იმაშებია ხო აი ამდენიმე წელიწადია დაინტერესდი თქვენ მაგით რა გაუკეთებია საერთოდ მაგ პარტიას და საერთოდ მაგათ ყოველთვის იყვნენ ხოლმე დაშლის გაერთიანების რაღაცა ესე ყოველთვის თამაშობდნენ თავრობის იმაზე რომ რაც თავრობას აწყობს იმას აკეთებდნენ ყოველთვის და ყოველთვის იყვნენ იმაზე დაინტერესებული რა გამორჩებოდათ რა უნდა დარჩეთ დაწყებული დეპუტატობიდან დამთავრებული ბიზნესის ფარველობით და 1000-ით კახათ არგამაძე დაგავიდათ ხო რა ფინანსებდათ ერთის დაუსვით ის შეკითხვა იმას თუ კი უსვამთ რაღაც სხვა შეკითხვებს ემათ რომელიმეს გაგახსენდათ აი სანამ მასეთი ოპოზიციური პარტიები წყალებში სანამ მაგზინი ჯერ არ გაიწმინდებიან არ მოხდება მათი შეიძლება ასე ითქვას ცოტა სხვანაირ ვაკუუმში მოქცევა ისტორია ჩვენ გვახსოვს ყველას კარგად რომ ასე ხდებოდა ჯერ შიგნით თუ არ მოხდა ჯერ პარტიაში უნდა მოხდეს გაწმენდა ჩვენ მაგალითი მივეცით ზუსტად იმისა ჩვენო პარტია რა უნდა გაგვეკეთებია და ის არ უნდათ მაგას რომ ესეთი ის მოხდეს პრეცედენტი ყველა პარტიაში და სანამ პარტიაში არ მოხდება ჯერ გაწმენდა თუნდაც ის ნოღაიდელი და ასეთი ლიდერები რო არიან და თუნდაც ზოგიერთი წევრები რომელიც გადამგდებები და გადმომგდებები არიან რომელსაც ჩვენ პასუხი მოვთხოვეთ აი ესე უნდა მოხდეს ყველა პარტიაში შემდეგ უნდა გამოიკვეთოს ვინ არის ოპოზიციური პარტია არა ისე რომ აი ყველა 117 პარტია და 116 იძახეს ოპოზიციური პარტია ვართ დამიმტკიცე საქმით 20 წელიწადია რითი დამიმტკიცეთ ერთ და იგივე იმაზე რო არიან აი ეს არის ზუსტად 20 წელიწადი ვერ ითმენ ადამიანი და ყველას შეკვეთა კი არა მთავარი ხალხის შეკვეთა უნდა ვასრულოთ ჩვენს გამოვიდნენ თუ ვაშკაცებიან იციან საერთოდ სოფელ-სოფელი უნდა ვიაროთ ქალაქ-ქალაქ უნდა ვიაროთ იციან საერთოდ რა ხდება რა უჭის ხალხს და რა სიტუაციაში მაგათ არ უჭით იმიტომ რომ ჩვენი პარტიის ყველა წევრი დილაზე ვიღვიძებთ და ვიძინებთ იმ პრობლემით რა პრობლემებიც ხალხს აქვს აი ესაა ჩვენი პრობლემა თორემ კარგად რო ხარ კაბინეტში და კარგად რო ცხოვრობ და ყველაფერი კარგადაა დაწყობილი მაშინ არ მარტო სიტყვის მარაგია მაშინ და ეს საქმით ვამტკიცებ ჩვენ და ჩვენ დაგანახოთ ჩვენი პარტიის მიზნები რაც არის და ყველაფერს თქვენ დაინახავთ მოყვებით ყოველდღიურად ჩვენი საქმიანობა და ჩვენი საწიქნება აი დაინახავთ და ვინ არის ხალხის ერთგული ვინ არის ნამდვილი ოპოზიცია ვისთან შეიძლება დიალოგი აი მაშინ გამოვიდეს და მაშინ ვისაუბროთ ყველაფერზე ეხლა მე მინდა სიტყვა გადავცე გავგობის წევრი კოტე ფორჩხიძე რომელიც კარგად მოვახსენებთ კიდე მე მესმის ბატონი ხვიჩას პათოსი მესმის ის გაღიზიანებაც რა გაღიზიანებაცზეც არის საუბარი მესმის ის ტონიც რა ტონითაც ბატონი მამუკა კაციტაძე და ეგრეთ წოდებული პოლიტიკური რვიანის წარმომადგენლები ბოლო პერიოდში მოძრაობა სამართლიანი საქართველოს მისამართით აკეთებენ გასაგებია მე არაერთხელ დამიფიქსირებია და დღესაც დავაფიქსირებ მე გავხდით უშუალოდ იმ მოლაპარაკებების პროცესში ჩართული მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთან და მე გავხდით ის პიროვნება, ვინც ეგრეთ წოდებული მამუკა კაციტაძის სიტყვებით ორი ფურცელი, ფარატინა ფურცელი შეიტანა ეგრეთ წოდებული მოლაპარაკების მაგიდაზე. ახლა იცით რა შეა საქმე? ზუსტად ეს ორი ფურცელი
იყო ის ორი ფურცელი, ვინც ასე ძალიან გააღიზიანა ეს ბატონები, გააღიზიანა იმიტომ, რომ ეს დოკუმენტი შედგენილი იქნა და ჩამოყალიბებული იქნა კანონპროექტის სახით და ეს კანონპროექტი ზუსტად ასახავდა ევროკავშირის მონიტორინგის ჯგუფის მიერ გამოტანილ დასკვნას, რომელიც შეეხებოდა 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებს. ზუსტად ამან გააღიზიანა, ზუსტად ამან ჩაშალა ეს გეგმები და მე კარგად მახსოვს IFS-ის დირექტორატის მხრიდან, მენეჯერების მხრიდან, თუ როგორი განწყობა იყო და როგორ არ სურდათ, რომ ეს ჩვენი დოკუმენტი შესულიყო და მოხვედრილიყო განხილვის სტადიაზე. ეხლა გუშინ ბატონი მამუკა კაციტაძე ღიმილის მომგვრელად, ასე ვთქვათ, ესაუბრებოდა და საერთოდ ისეთი ტონი ეჭირა, რომ კვალიფიცირებულ სუბიექტს აგდებულად მოიხსენიებდა. ეს ხო ფაქტურად აგდებული ტონი, მოდით ამაზე შევთანხმდეთ, ძალიან ცინიკური ტონი, მაგრამ მე ურჩევდი ბატონ კაციტაძეს და ურჩევდი ბატონ მათ, ასე ვთქვათ, პროტეჟეებს ხელისუფლებაში, რომ ახლა მისალოცად აქვთ საქმე რა და მისალოცად რა კუთხით? იმ კუთხით, რომ ხელისუფლებას ახლა მოუწევს კახათ არგამაძისთვის საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება. რატომ კახათ არგამაძისთვის? კარგად გახსოვთ, რომ ეს ლიდერები, ბატონები დადიოდნენ შეხვედრაზე ვენაში და საკმაოდ კარგად ესაუბრებოდნენ და საკმაოდ კარგი ურთიერთობები ჰქონდათ უწინած და დღესაც აქვთ ეს ურთიერთობები. ჩვენ ვაპირებთ უახლოეს პერიოდში გავაგრძელოთ ის დაანონსებული, ასე ვთქვათ, მხილების პოლიტიკა, ეგრეთ წოდებული რვიანის, მისი პოლიტიკური საყრდენების, რესპუბლიკური პარტია მყავს მხედველობაში ისევ და ისევ, როგორც ინტელექტუალური საყრდენი და ახლა გამოჩნდა მთავარი მომლაპარაკებელი ბატონი გამყრელიძის სახით და ბატონი მამუკა კაციტაძის სახით. ბატონებო, მე მინდა ხელისუფლება შევეკითხო. ვის უმჯობესებთ გარემოს? კახათ არგამაძეს? მომილოცავს. პოლიტიკური რვიანი არის დამთავრებული პროექტი, ბატონებო, მე მიმართა მოსახლეობას. პოლიტიკური რვიანი აღარ არსებობს, იმიტომ რომ არ არსებობს თემა. ხელისუფლებამ პალიკო კუბლაშვილმა გუშინ დიალოგში, რომელიც პირველი არხის ეთერით გადის, საკმაოდ მკაფიოდ განმარტა ყველაფერი. საკმაოდ მკაფიოდ თქვა იმის შესახებ, რომ ხელისუფლება არაპირებს დათმობაზე წასვლას. და ეს ინდივიდუალური მოლაპარაკებების რაღაც რეჟიმი, რომელზედაც ეს ბატონები საუბრობენ, მიმართულია მხოლოდ და მხოლოდ იქითკენ, რომ გაიწელოს უსაშველოდ პროცესი. და საბოლოო ჯამში არაფერი არ მივიღოთ. გუშინდელი კავკასიის ეთერი თუ უყურეთ, ალბათ უყურებდით, რადგან თემით დაინტერესებას ჟურნალისტები ბუნებრივია გამოხატავენ ამ ბოლო დროს, არის ბევრი საგაზეთო პუბლიკაციები. გუშინ კავკასიის ეთერში ბატონმა ექსპერტებმა, კახი კახიაშვილმა, გია ხუხაშვილმა, ქალბატონმა ნინო ციხისთავმა დააფიქსირეს თავიანთი პოზიცია, რომ საზოგადოება არის აბსოლუტურად დეზორიენტირებული. ანუ ვერ გაუგიათ რა სურთ ამ პოლიტიკურ სუბიექტებს. არის ეს ერთობა ერთიანი მთლიანი თუ არა? მამუკა კაციტაძე თავის საგაზეთო პუბლიკაციაში აგერა, წაგიკითხავთ, გაჩნდა მოლოდინი, თუ რვიანი მოლაპარაკებებში ვერ აღწევს შედეგს, მაშინ ერთგვარი პოლიტიკური შედეგი მაინც მიიღოს, ანუ რაღაცნაირად საფუძველი ჩაუყელოს პოლიტიკურ ბლოკად ქცევას. ხა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ? ერთ პოლიტიკურ ბლოკში ორი ლიდერი, ირაკლი ალასანია და გიორგი თარგამაძე. ხო ეს ყველაფერი ბლეფია რა, თავიდან ბოლომდე. ეს ხალხი დაკავებულია მხოლოდ და მხოლოდ იმით, რომ როგორმე დააბოლონ საქართველოს მოსახლეობა რა. და საქართველოს მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის თუ რას ემსახურება ეს პროცესი მთლიანად თავიდან ბოლომდე და ხელისუფლებასაც მოუწოდებ რა დაუყოვნებლივ დაждდეს მოლაპარაკების მაგიდაზე IFS-ის ფორმატში პოლიტიკური რვიანს თუ სურს რომ აი ამ ჩავარდნილ რაღაც გაურკვეველ მდგომარეობიდან ამოვიდეს მობრძანდეს იქ მოლაპარაკების მაგიდასთან დაუთმოთ ჩვენ ყველამ პოლიტიკურმა სუბიექტებმა თითო ადგილი საზოგადოების წარმომადგენლებს მათ შორის იმ საზოგადოების წარმომადგენლებს ვინც დიდი ავტორიტეტით სარგებლობს დღეს ხელისუფლება ასე ვთქვათ არა მარტო ხელისუფლებასთან მიმართებაში იქით ამ ხარედანაც იყოს და აქეთ ამ ხარედანაც ხო კი ბატონო დამოუკიდებელ ექსპერტებს ვინც შეაფასებს ამ პოლიტიკურ პროცესს რა არის ეს ყველაფერი და თვითონ მიიტანს საზოგადოებაში იმ მოლაპარაკებების შედეგებს რა მოლაპარაკებებიც ნამდვილად მიმდინარეობს მოლაპარაკებები არ ყოფილა არასოდეს ბატონო რვიანო ნუ აბოლებთ საქართველოს მოსახლეობას
არ ყოფილა მოლაპარაკებები და არც შედგება. ეს არის მტრაჩშობილი პროცესი, მინდა გითხრათ, რომელიც დასრულდა სრული კრახით ამ პოლიტიკური რვიანის. ეხლა მეორე თემა კიდევ ამ ბატონებთან დაკავშირებით. ეს ბატონები იძახიან, რომ მათი პოლიტიკური კურსი არის მკვეთრად პროდასავლური. ჩვენ მოვიპოვებთ უახლოეს პერიოდში და გვაქვს მასალები ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს და საქართველოში აკრედიტებულ ყველა საელჩოს გაუგზავნით მათი ჭეშმარიტი პოლიტიკური სახის დამადასტურებელ დოკუმენტაციას და თვითონ განსაჯონ, რომელ პოლიტიკურ სპექტრთან უწევთ მათ ურთიერთობა და რა არის მათი ჭეშმარიტი განზრახულობები. აი ეს მოკლედ ისე თქვაც მე მინდოდა.